იუმენი ნიკონი. ძვირფასო, ფიქრობდი, რომ გადაწყვეტილი ქონდათ, ჩემთვის არ მოგეწერათ. Და ძალიან გამეხარდა თქვენი წერილის მიღება. ჩემ წერილებიდან იგრძნობდით, რომ მე კი არ განგიკითხავთ, არამედ გულწრფელად მებრალებით და თანაგიგრძნობთ განსაცდელში მყოფს. საავადმყოფოში ხომ არ განსჯიან ერთმანეთს, ამა თუ იმ ავადმყოფობის გამო. ჩვენ კი ყოველნი ავად ვართ, სულიერი დაავადებით, ცოდვებით. მხოლოდ ერთი რამ მტკიცედ უნდა ვიცოდეთ და არ დავივიწყოთ: არანაირ მდგომარეობაში არ დაგვეუფლო სასოწარკვეთილება. სასოწარკვეთილება, რომელსაც ხშირად თვითმკვლელობამდე მიყვართ, არის სულიერი სიკვდილი. შეიძლება თვით ყველაზე მძიმე ცოდვის მონანიება და შენდობის მიღება. ბევრმა სასოწარკვეთილმა ავაზაკმა და სულის მკვლელმა გულწრფელი მონანიებითა და გამოსწორებით არა მარტო შენდობა მიიღო, არამედ სიწმინდესაც მიაღწია. ესენია მოსე შავი, ბარბარე, ავაზაკი, დანიელი და სხვა. ამით უფალი მაგალიც გვაძლევს, რომ სასოწარკვეთილება კი არ დაგვეუფლოს, როგორც იუდას, არამედ შევინანოთ და ამ გზით ცხონდეთ. მობიერება ღვთიური ნიჭია. ვარ თუ არა ჩვენ მისი ღირსნი, ლოცვის დროს არავითარ შემთხვევაში არ უნდა ვეძებოთ განსაკუთრებული მადლმოსილი მდგომარეობა. ეპისკოპოს ეგნატე ბრიანჩანინოვის გადაჭრითი მოთხოვნით, ლოცვა უნდა იყოს მხოლოდ სინანულისა. ეს თავად უფალმა იესო ქრისტემ გვასწავლა იგავით მეზვერესა და ფარისეველს. ჩვენთვის, ცოდვილთათვის, მეზვერის ლოცვაც საკმარისია. მისგან ისწავლეთ ლოცვა. ო, თქვენ რომ ამას ისწავლიდეთ, არ იფიქროთ, რომ ეს ასე ადვილია. აქ უდიდესი სიღრმეა. ასეთი ლოცვით იხსნება გულის უფსკრული, რომელიც აღსავსია ყოველგვარი სისაძაკლით. ესე ზღვაი დიდი და ვრცელი, მაშინ არიან ქვეწარმავალნი, რომელთაი არ არს რიცხვი. ჯერჯერობით ზიარებას ვერ გირჩევთ ქრისტაყვანის ცემის კვირამდე. შემდეგ თქვენ თვითონ დაინახავ რა უკეთესი. უნდა ვიტანჯოთ, ვიგლოთ სიკეთე უკეთოთ ადამიანებს. ვიტანჯოთ მარხვით, მეტანიებითა და სხვა, რამდენათაც შეგვიძლია. ყოველთვის ცოტა ილაპარაკეთ, განერიდეთ ადამიანებს. ხალხ მრავლობაში ვერასოდეს ილოცებთ. უმჯობესია ეკლესიაში იპოვოთ პატარა კუთხე და იქ მიმალულმა მეზვერეს მიბაძოთ. ნუ გექნებათ წუთი სოფლის მთავართა და ძეკაც და იმედი. მიედეთ ხოლოთ უფალს და თავად იღვაწეთ. თუ კი ყოველ მხრივ არ იშრომებთ, უფალიც არ შეგეწევათ. მაგალითია იუდა. მართალი ადამიანის ლოცვა ბევრ შეეწევა. ესე იგი, ლოცვით ვედრებელი თავისი ცხოვრებით ხელს უწყობს სხვის ლოცვას. უფალი შეგეწიოთ ცხონების საქმეში. აიძულეთ თქვენი თავი, რომ ხშირად გახსოვდეთ უფალი. ვინც უყვართ, ის ხომ ყოველთვის მოყვარულის მეხსიერებაშია. ახლას და ყოველთვის თავი იგრძენით, როგორც მეზვერე, და ისე ილოცეთ, როგორც ის ლოცულობდა სახლშიც, ეკლესიაშიც და ყველგან, რაც შეიძლება ხშირად. უფალი იყოს თქვენი მფარველი.